ველი ქვეითი ბრიგადის ბაზაზე სამშვიდობო მისიაში ქართველი სამხედროების გაცილების ცერემონიალი გაიმართა. ღონისება საქართველოს თავდაცვის მინისტრი დაესწრო. რამდენიმე დღეში პირველი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონი ბაგრამის საავიაციო ბაზაზე, ხოლო მეორე ქვეითი ბრიგადის ნაკრები ასეული ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბ-ბინაში სამშვიდობო ოპერაციების შესრულებას შეუდგებიან. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ბევრ პროგრესს მივაღწიეთ წლების განმავლობაში, წინ მივდივართ, მაგრამ მე კარგად მისიის პრობლემები, რომელიც დღეს ჯარში არსებობს, გარწმუნებთ, რომ მე არ ვარ კმაყოფილი იმ პირობებით, რომელშიც დღეს ჩვენი სამხედროები იმყოფებიან. და მე გაძლევთ პირობას და სიტყვას გაძლევთ, რომ მომავალ წელს მაქსიმალურად გამოუმჯობესო თქვენი შვილების, თქვენი მეუღლეების მდგომარეობა. სახელმწიფო